ეხლა მე რა მინდა გუშინ უყურებდი ხათუნა ხოფერიას გამოსვლა ვნახე აჭარის ტელევიზიაზე. ნუ ფანტასტიკური პასაჟი გამოიტანა ქალბატონმა ხათუნამ საუბრობდა როგორც დედა. და როგორ რაღაცა თქვა, იცი რომ აი მეო დედა ვარო და მეო მესმისო აი მაგალითად რუსი დედის განცდები რომელიც შვილი შეიძლება წაიყვანონ ომში და ან დაბრუნდება ან არა. აზერბაიჯანელი დედის განცდები რომ ამ სომხეთთან შეიძლება ან ირანთან ან რუსეთთან შეიძლება რაღაცა ატყდეს ხო იქ დაძაბულია სამივე მიმართულებით. სომეხი დედის ერევანში რო არის ან ვანაძორში ან სახკაძორში ვიღაცა სომეხი დედა რომ თავის შვილს ოდის წაიყვანენ ჯარში და რომ დაბრუნდება თუ არა. აგერ ირანში იგივე ხდება, ხო, ანუ ჩვენს გარშემო სულ ესეთი სურათია და საქართველოში ქართველ დედებს ყოველ ბევრი პრობლემა და ბევრი სადარდებელი და საფიქრალია შვილებზე, მაგრამ აი ეს რომ ხვალ ეხა მოვა ის სამხედრო კომისარიატი და ჯარში გაიწვევენ, ეგ სადარდებელი ნამდვილად არ გვაქვს და დავაფასოთ ესო რა. აი მას ასე ამბობს და მეც გამიმეორეს, კაი ძლიერი პასაჟია ძალიან. შეფასებითი კრიტერიუმი ასე ვთქვათ. ხო, ეხლა ძალიან საინტერესო პასაჟია. ეკატერინე ქუთათელაძე გვწერს, ეს ქალბატონი არის ისრაელის მოქალაქე, ღია კარებით რომ დახვდა მოძალადეს და ჩართული კამერით. ეხ ბერშტეინი მოქალაქე, რაღაცა ძალიან ებუნება ერთმანეთს. მე ხუთნი იყვნენ მე მგონი და და რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ესე იგი საოცრად არ მოიქცნენ კარგად ნასვამი ქალბატონები, გამოიწვიეს ეს ინციდენტი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქალზე ხელის აღმართვა არის კანონის საწინააღმდეგო მოქმედება და მორალურადაც და უფრო მთავარი ჩვენი ქართული კავკასიური ტრადიციები და ეთიკით სრულიად გაუმართლებელი საქციელი. აბსოლუტურად. და მას შეელო რომ თვითონ გამარჯვებული გამოსულიყო, ხელი რო არ დაერტყა მისთვის რა. რა თქმა უნდა და ეს გაცილებით უფრო ამაღლებდა მის პოზიციას ყველა მიმართულებით. თუმცა მეორე მხრიდაც უნდა ვთქვა, რო არ დაერტყა, არც ესე გაბაზრდებოდა ალბათ ეგ ინციდენტი. და ვის რა აწყობდა და როგორ ეხლა ამისთვის უკვე ჩვენმა ტელემაყურებლებმა გააკეთეს. ათეულობით მილიონობით, ათეული მილიონობით ნახვა აქვს მაგ ვიდეოებს. ჯამში ალბათ რა ვიცი 60-70 მილიონზე ავიდოდა და განსაკუთრებით ამ დარტყმის ვიდეოს და ნუ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის ეს ძალიან დამაზიანებელია როგორც ტურისტული ადგილისთვის. და ჯობდა რა არ მოხდარიყო ეს დარტყმის ფაქტი და რაღაც სხვანაირად მოგვარებულიყო ცივილურად უფრო.